მოგესალმებით ჩემო მაყურებლებო და მეგობრებო. დღეს გადავიღებთ Minecraft-ს. და იცით. ნახეთ იმენა. Update-ს მიგდებს ეგ არაფერი. Happy Mod-იდან მაქვს გამოწერილი და იმიტომ. დაიცდეთ ახლა. მოკლედ. რაღაც გაუგებრობის გამო, რავი, ისა მაპებს ვქმნიდი, ვთამაშობდი და რო გამოვდიოდი და შევდიოდი ახლიდან, ისე მიქრებოდა და ეხლაც გამქრალი მაქვს. დღეს ვიღებთ ვიდეოს. და მოკლედ ეს რა ქვია რა, survival იყოს თუ კრეატივი. Survival იყოს, დავაი. შევიდეთ. და ილოდეთ. ცოტა მალე რა. და ესეც Minecraft-ი. ხა მჭირდა მე ხე. ხეო სად ხარ? აგი სად არის? აი იქამდე ხომ მივედი ხომ მომშიო და კიდევაც. მაგრამ ეგ ცხვარი არის და მოკლოთ. ერთიდან ორი ცალი რანაირად გამოვიდა, ეხლა არ გავაფრინო. დღეს შეიძლება ცოტა პატარა ვიდეო გადავიღოთ, მაგრამ ხვალე ამას მეორე ნაწილად, მაგრამ მეორე ნაწილად ვერ დავდებ. კაროჩი, მე ხვალე გასწავლით როგორ უნდა გადავიღოთ, გადმოვიწეროთ უბრალოდ ნამდვილი Minecraft-ი ტელეფონში, კომპიუტერისა ვონთ. ხვალე გასწავლით, მე უკვე წავშალე. რაღაც თამაში ქარბარკინგი. ისე უნდა გადამომეწერა და ოცვათ იმას ქნა რა, ხო ხვდებით. წაშლას მთხოვდა და ესა უკვე დიდი გიგაბაიტები უნდა და გიგაბაიტი რა, მე დიდი მეხსიერება არ აქვს ჩემ ტელეფონს და ისე 10 მაქვს. თქვენ დამიწერეთ კომენტარებში რა ტელეფონი გაქვთ. აი კარგად კი გამომადგა ერთი წელი. მაქვს უკვე ეს ტელეფონი თითქმის ერთი წელი და არც გამიფუჭებ და არც არაფერი, პროსტა დიდი მეხსიერებებს ვერ უძლებს რა. ეხლა ტელეფონით ვიღებ, თუ ეხლა კომპიუტერით რო ვიღებდი, უფრო კარგად ის ხმა აქაც. კაროჩი რა დავიბანე ცოტა არა უშუალოდ შემჩინოთ. მოდი დავკრავთოთ რა თქმა უნდა ჯოხები. ამის გარეშე არაფერი არ არის. და დავკრავთოთ წერაქვი. და იქრავთ კი. ეგ არის. საერთოდ ხის ნივთებს რატომ ამზადებენ ხოლმე, ეგ მაინტერესებს. მე ისე რა ქვია, მაგრა ოცნებობდი YouTube-ზე რა, ხო და კაროჩი რა, ბოდიშით, მე კიდე ვისწავლე YouTube-ში ვიდეოს ატვირთვა და რაღაცებია, თქვენ თუ გინდათ გასწავლით კომენტარებში და მიწერეთ. ძალიან მარტივი არის, მართლა გეუბნებით. აი ძალიან. ამაზე მარტივი თუ რამე არის. ძალიან დიდი მადლობა ისე 43 გამომწერისთვის. ჩემი ოცნებაა რომ 100 გამომწერზე ავიდეთ და ძალიან კარგ ვიდეოებს შემოგთავაზებთ. თან ერთ დღეში დაიდება. რამდენი ვიდეო დაიდება? ეს 4 ვიდეო Minecraft-ის ეპიზოდების. ხო და ახლა 24 ცალი მჭირდება, იმიტომ რომ ორი ცალი ფურნეისი უნდა დავაქრავ თუ ერთი. მაგრამ ნაჯახი უფრო კარგია ვიდრე წერაქვი, ამიტომ ისევ ნაჯახს დავაქრავთ. ხო და ახლა ძალიან ცივა რავი, წუხელ -8 გრადუსი იყო, ძალიან ცივა უკვე. ხო და მოკლედ რა. ხო და ახლა დავქრავთოთ ესენი, რა ქვია, წერაქვი და ნაჯახი, დავქრავთოთ ფურნეისი და წავიდეთ ცხრები მოვკლოთ. სად ხართ ცხრებო? სად წავიდნენ? მაინც და მაინც როცა ნაჯახს დავიქრავთ, მაშინ ხო არ უნდა გაჩემოჩდნენ იმენა. მე ისე 11 წლის ვარ, მეხუთე კლასში ვარ. თქვენ თუ არ იცით. ცოტა დიდი ხმით კი ვლაპარაკ, ცოტა პატარა დაბალი ხმით კი ვლაპარაკობ, მაგრამ ეგ არაფერი. რაც თავარი ხო ვიდეო შემოგთავაზეთ. ხო და აგეცხვარი. მოდი აქ შენი. ნეტა სოფელი ვიპოვნოთ რა. მაგარი საინტერესო იქნება, მაგრამ ეს ვიდეო ერთი ნაწილი იქნება მარტო, იმიტომ რომ ამაში ისინი მეშლება რა. სამყარო. ეხლა ეს სამყაროს რო გადავიღებ და ვიდეოს ავტვირთო. კაროჩი, ის იქნება რა. ეს სამყარო წამეშლება ამ თამაშში მაინც. აზრი არ აქვს. და ნამდვილი Minecraft-ისა უნდა გადავიღო. ამ ომში და კაკლას კიდევაც ეს. საბედნიეროდ ეს მინდოდა რა, მაგრამ ნეტა ეხლა სოფელი ვიპოვნო. ძალიან მოსწორებული ადგილია და აქ თუ სოფელი არ იყო, რა გამიკვირდება. ძალიან მოსწორებულიც არ არის, მაგრამ აგე იქითკენ ხო ცოტა ის არის და აბა წავიდეთ ერთი ვნახოთ. ხე მჭირდება რა რომ. აგე სოფელი ვახსენე და ეგრევე გაჩნდა. აი ბედი ძმაო მესმის. პროსტა აქეთკენ ახლა გადასვლა არ გინდატო. და იცით, გადავალ კი არა. უტირებ მყოფს იმენა. ბოდიში თუ ვინც პატარები ხართ და მიყურებთ, ძალიან დიდი მადლობა მართლა 43 გამომწერისთვის. ეს უფასოა და შეგიძლიათ რამდენიც გინდა იმდენი გამომწეროთ. ისე ჟიგული მყავს, ჟიგული კარგი ხო, ეგ გამორიცხოთ, რაც მთავარია სოფელი ვიპოვნეთ. ჩემი ძმა კაცია, ეგ არ შეემჩნიოთ. ას აფეთქებლებს აფეთქებს, ვეუბნები არა აფეთქო ეგრეთ, მაგრამ მაინც აფეთქებს, იმენა ვერ გავაგებინე. და კაროჩი რა, ხო ხვდებით. ოპა. ახ შენი, აუ ეხა სიცოცხლე დამაკლდა რა. აუ შენი ახდი თორე შენ გიჩვენებ ეხლა ესე. ცოტა ნერვოზი მაქვს, ეგ არ შეემჩნიოთ. ცოტა მალე ადი თორე შენ გიტევი. უყურეო? ისიც ხე ყოფილა, მეთქი სოფელია და ხო გავაფრინე კიდევაც, მეთქი ახლა ამდენი სოფელი რა თმიდა. ისე კარგია სოფელთან ახლოს დავსპაუნდით. ამიტომ ხეებიც გვჭირდება. აგე იმ ხეებით შემოვფარავ, აგე ალო ვარდისფერი ხეებით, აგე თუ ხედავთ. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ხეა, თან ეგენი კი ძალიან მომწონს ეგ ხეები. ალუბლის ხეა. ეხლა ქართულზე მიყავს ამაზე, ამაში არა ნამდვილი. კაროჩი, კომპიუტერში მიწერია, ოღონდ სკოლის კომპიუტერში მიწერია ნამდვილი მაინკრაფტი რა. ხო და მანდ კიდე რა ვიცი რა. ოღონდ ვიდეოს მანდ ვერ გადავიღებ ბოდიშით, მაგრამ მანდ ვიდეოს მართლა ვერ გადავიღებთ. აჰა, პურიც ნახეთ, კარტოფილიც ყველაფერიც. და რო ავილიჯერება. ბიჭო ისე ეგ კი არა. ისა თურმე ამას ახლა რა სოფელს რო გავანათებთ და იმას ვიზავთ რა. ხო ხვდებით? მთლიანად შემოვარტყავთ ჭრეს ისა ღობისგან. თურმე მერე ფილიჯერები მოდიან. თქვენ თუ არ იცით და ის აქვე დროშა რო აქვს მაღალი და მაგას რო იმას იზავ, მოკლა. აგდებს რაღაც ფოიშენს რა, ანუ წამალს აგდებს და მაგას რო დალევ, ცოტა ხნის შემდეგ რეიდი დაიწყება მერე. და რავი მე იმ მაინკრაფტში იმას ავქენი რამე. ოღონდ სოფელში ვიყავი და უცბად რეიდი დაიწყო და ვეღარ გავუმკლავდი, ის ერთი რეიდერი დამეკარგა და მოკლედ ჩაიშალა რა არა და ვილიჯერი სამი ცალი დამრჩა მაშინ მან და ცოტათი შემეცოდე. აუ რა დებილი ვარ. ფუ შენი. იმენა უნდა დამეკრავთ ისა ქვია სმოკერი და დამავიწყდე სულ. კაროჩი რა ეს გოლემი ხო არ მოგვეკრა, მაგრამ ცოდვა იყოს. ამ გოლემებს რას ვერჩით? გეიმერები. აუ ბიჭო, ეხა ჩემს მაგას თუ გაუვარდი სახლში იმენა მაგას აფეთქებლებს გაუკეთებს ერთ ადგილას რა. რა ტვინი შეჭამა. თქვენ იმედი მაქვს არ გესმით ესა. ასაფეთქებლების ხმა, თორე ტვინს შეგიჭამთ. აუ მაგრამ ამ შევდათ დროს მოკერი. სტაფილოებიც ხო იჭმევა და აი სტაფილოებს იმას ვიზავ. სტაფილოებმა რა დამაშავებს რომ. სოფელი იმიტომ მიყვარს რომ ყველაფერი მოსავალიც არის და ლამაზიც არის და. ეხლა მე ვცხოვრობ კახეთში. თქვენ თუ თბილისში ცხოვრობთ. აი კარგია. თბილისი იგრე მომწონს რა, იგრე რა. თბილისში ვარ სულ სამჯერ დამყოფი. სამჯერ. მართლა გეუბნებით, მე სოფელში ვცხოვრობ და ეხლა მანდ წასვლის ისიც არ გვაქვს. კაროჩი, რა კარგი ხო არაფერი. უბრალოდ არ მივდივართ რა, იქ რა გვინდა. დასასვენებლად იქ არ. სტაფილო შევჭამე, მეთქი ჰანგბარი რითი მომინდა მატა თქო. იცით. და ეს ამდენი წუთი ავიღებ. 9 წუთი ავიღებ უკვე მეგობრებო. ძალიან კარგად ვიღებ ამ ვიდეოებს და YouTube-ზე ეხლა დღესვე ავკრით ტვირთავ. კაროჩი, ხვალეც სახლში ვარ, იმიტომ რომ ჩუტყვავილო მქონდა დღეებში რატომღაც ჩემ კლასელისგან გადავიტანე, მეტია თქვენი საქმე არ არის. თქვენი საქმე რა, ალბათ არ გაინტერესებთ. ხო და ეხლა პირველი რიგში უნდა მოვტეხო მე ხეები, დავჩეხო. გადავჩეხო, ჩავაკლა, გადავაკლა, გადმოვკლა. ეს ხეები რო არა ღობეს ითი არა, რა თქმა უნდა ქვით, მაგრამ ხისა მაინც ხისა რა. ხე ეხლა რო არა, რეალურ სამყაროში სხვები იღებენ ხოლმე, სხვა იუთუბერები ჩემს გარდაც ხო არიან და ეგენი კიდე საერთოდ ლაშქრობას იღებენ და ხე რო არა, ან ცეცხლი, ან რაღაცეები, ან სახლი, ან რაღაცეებს რანაირად დაიშენებენ. ერთი დღით რო უნდა გაატარონ ხოლმე. თუ ხე არ იყო. ო და ამიტომ ხე არის კარგი. ხე რო არა, რავი, არც ჟანგბადი იქნებოდა, არც არაფერი. არც ფიცრები, არც არაფერი არ იქნებოდა. ხე რო არა. არც ჟანგბადი, ისე, რა ქვია, ნაძვი კიდე, ნაძვის ხეები რო აგენ ნაძვები. თურმე ეგენი კიდე ვინც არ იცით, ეგენი წმენდავს ჟანგბადს და არასდროს არ მოჭრათ ეგენი. ეხა ხმელი თუ იყო და წაქცეული და თვითონ ხამდება, წაქცეული და რაღაცა თუ იყო, კი ბატონო, ისა თუ გადატეხილია მოჭერით, მაგრამ თუ ნედლი არის, საერთოდ არასდროს არ მოჭრათ რა. თორე ესაც პრობლემას შეუქმნით და 1000 რაღაცას თან არ შეიძლება ხის მოჭრა. ეგე ისე რა ქვია. თურქეთში როგორი მიწისძვრა იყო? ვერ დაინახეთ? ვერ დაინახეთ რა, არ ნახეთ? ო ცოტა მალე ჩადი რა მზეო. აი ესენი ხო. შემთხვევით არ დავარტყა თორე. კაროჩე, ამათ უთხარი რა რამე. ხის თავიანები. შენი ხა ამას ვიტირებ ბიჭო, სად დახარა ვილიჯერო? ვილიჯერო კი არა, ზომბო. ვიცი სად არის? აა, აგე სად არის პატარა კაცი. ესეც ორი კვირათ არის. მოდი აქ, აჰა. ხორცი წავიღეთ, პროსტა ძალიან ცუდი ხორცია, ზომბის ხორცი. ზომბის ხორცს რო ადამიანი შეჭა. ეუფ. აუ, მოკვდი რა ბიჭო. ორი დარტყმით რო არ ჩავარტყე მაინც. ოპა, აქ რკინები არის ხოლმე და აი აბა ნახოთ ერთი. რას იცახი ბიჭო რკინები? ოპა, აი ეს სოფელი უკვე შემიყვარდა. რაც თავია ფარს გავაკეთებთ. და წერა აქვს ერთი ცალი, იმიტომ რომ კეივშიც უნდა ჩავიდეთ ამ ეპიზოდში თუ მოვასწარით. მაგრამ ერთი ეპიზოდია რა, ჩათვალით. და იცი, ჰანგბორი ხედავთ, არ მემატება. ჰანგბორი არ მემატება, ჰა, იგე. ეხლა მომეტა, მატა. რა ხდებოდა? ალბათ რაღაცა მოგაჭერდა, არ შეიმჩნიოთ ეგა. თორე ქოალი ავიღოთ. ნახშირი იგივე ქართულად ვთქვათ. ამ რუსების რა, კაროჩი. აი რუსული ენა ეს არ არის ისა. ქოალი ინგლისურია, მაგრამ რა მაინც. პროსტა ვთქვი რუსებს. ერთი რუსებისაც. ეხლა ნეტა კიდე იყოს აქ, ქვები ან რამე. ის ნახშირი ჯერ არ ამიღია, მაგრამ რა მაინც ხო ხვდებით. 12 წუთია უკვე ვიღებთ ვიდეოს. თან 12 წუთია. ნეტა ეგ ეხლა რკინები იყოს, მე ჩემზე ბედნიერი ბიჭი არ სად არ იქნებოდა, ნე. სად არ იქნებოდა. ცოტა ენა დაბომული მაქვს. აუ ბიჭო, აი ეგ არ არის? შენი. ოპა, აგე რაც მჭირდებოდა. მოდით აქ თქვენი ცხვარი. მოკვდი. 1 2 3, ფიუ. ბიჭო, არა და ნამდვილ მაინკრაფტში ერთი დარტყმით ეგრევე როგორც ახტები, ეგრევე კვდება და ეს მიღა არის. სამი ცალი მაქვს, საწოლსაც დავიკრავთ, ხო? თუ ვილიჯერმა არ ამახია, რა თქმა უნდა. ხო ხვდებით ხოლმე. ოპა, კიდე ცხვარი. მოდით აქ ბიჭო. თქვენთვის სიკვდილი, ჩვენთვის ხორცი. მაგარი ანდას. ავედით რა, ისევ ავედით, ეხლა კარგი გვიყო მაიმუნობა და ჩვეულებრივ ვილაპარაკოთ. დიჭ, თვითონ დაიცა ბიჭო დაბლა და მე არ დამერტყია და რანაირად მოკვდა. ერთხელ დავარტყი და ეგეც დაბლა ჩახტა და მოკვდა. ნაის. ეხლა აქ გამოქვაბული არ ქონა, ჩავთხარო მე, რომ გამოქვაბულში ჩავიდე რა. ცოტა სარისკო არის, არაფერი არ მაქვს ჯერ, მაგრამ არა უშავ რა. სწორი ფარს დავიქრავთ. აუ, სულ დამავიწყდა. აუ, ადი რა ბიჭო, ადი. აჰა, ეხლა აქ დავქრავთ. რა თქმა უნდა, სმოკერს დაიქრავთ ერთი ცალი. რა თქმა უნდა, სხვა არ მჭირდება, იმიტომ რომ რკინების გამოწვევაც ხო მინდა. ეხლა აქედან რითი გამოვწვეთ? მოდი ეხლა ამას ავიღებ. 23 ცალი არა უშვა რა. და გამოვწვეთ რა. აი ეს ხოცი. და ეხლა ამაში კიდე აქ. ეს მალე გამოიჭება და ამიტომ არა უშვა რა. ეგ არ გვადარდებს ჩვენ ეხლა აქ კიდე გამოვწვეთ რკინა. პროსტა აქ ხე ხო. საჭმელს ავიღებ, ბარემ. შევცოთ იჭება რა ვიცი. სმოკერი მაგარია რომ დაამატეს მაინკრაფტში, თორე იმ ფურნეისში განა 2 საათის შემდეგ იწვებოდა და ეხლა უფრო კარგი არ არის რომ იმას აქნეს. დღეს 20 წუთიანი ეპიზოდი იქნება. ცოტა გაგახარებთ. ხო და კაროჩე მაგარია რა. ახლა მოდი გადავიღოთ აქაც. გადავიღოთ იმენა ვიდეოებზე ავტყედი სულ მთელი ეს დღეებია და როგორ ისა ჩავიწეროთ, როგორ გადავიღოთ ვიდეო YouTube-ისთვის. ეგ ჩავწერე და ჩვეულებრივ რა მოვიგეთ, უბრალოდ ეხლა თორჩები მე არ მინდა და იცით დავქროთოთ. აი მეორე ხელში რო არ იჭერ ეგ მზიზღება ამ თამაში, თორე ნამდვილი Minecraft-ი უფრო ჭედავს ვიდრე ესა. ეს კაი არის. თან 1 21 10 21 1.21 რავი, კაროჩი რა. ნანერი ვერსიებია, მაგრამ ეგ არ გადარდებს ჩვენ. უკვე გითხარით. თქვენ თუ გადარდებს, რა, ხედავთ, წინ არის. კაროჩი რა. აი გამოქვაბული იყოს ბიჭო რამე პატარა რკინებით სავსე რა. ერთი იუთუბერ შენი ხვლიანი. ბიჭო რაღა დროს სიღბლიანი ყუთია უკვე. აა იგი ისა თურმე უკვე 10 14 15 წუთია უკვე. ამდენ ოპა სკელეტონის ხმა მესმის, ანუ გამოქვაბული აქ სადღაც. არის აუ შენი დაეგდე იქ რა. დაეტი. აგი, გაიგეთ? აი, ხმა არის აი იქ სადღაც. ოპა, მაშინ გამოქვაბული გაგვიჩთია ეხლა იქ იყოს. იქნება მგონი ახლოს. ერთხელ კიდე სხვაგან კომპიუტერში, კაროჩე ვთამაშობდი Minecraft-ს რა, ეხლა კიდე შემიძლია ვითამაშო, პროსტა ახალი ვერსია, აგი, გამოქვაბული აქ უკვე, როგორც ჩანს, გითხარით უკვე. კი გამოქვაბულია იქ. მოდი აქ ცოტა ფრთხილად ვიყოთ, მაინც მაშინია. შენი და ეს რა ხუროსნე რა ჩაიგდენა. ბიჭო ცოტა მალე ჩადი სათხარა და ჩემ დაბლა არის ახლა და დაბლა რა ჩავთხარო პირდაპირ ზომბებთან ამოვყოფ თავს და ეგრე კიდე არასდროს არ ყოფ თავს. იმედი მაქვს ახლა აქ არ იქნებიან. იმედი მაქვს რა აქ იქნებიან, მაგრამ არა პროსტა აი რა ვთქვა. უყურე. ბიჭო აი ესე. ოპა, ნა, აგერ რკინაც ვიშონეთ. ამის დაბლა ქეივი იქნება. გენაცვალე. ამის დაბლა ქეივი არ იყოს რა. ქეივი არ არის ქეივი. იქ ქეივი არ იყოს. ძალიან კანს კარგი. რა დროს გამიტყე? ფუ! წავედით წერაქვი დავიქროთოთ. ისე რკინები კარგად გვაქვს. ხო იცი, ცოტა მაინც გავაგროვოთ და ახლა იმით ორი ცალი ფარს დავიქრავთ, რაც თავარია. ორი ცალი, იმიტომ რომ ერთი რო გამიტყეს, მე მეორეს უცბად იმას ვიზავ რა. ხო და მაგიტომ. გაიცი ჩემი ფურნე ისებინა რა, აჰა. რკინა უნდა მომიტეხოს მაინც და მაინც. აი ეს გამოიჭო. კარტოშკა გამოწოთ ახლა ამათი კარტოშკა. მე შევჭამ მაინც. ახლა დავქრავთოთ წერაქვი. უბრალოდ ჯოხები მაქვს დასაკრავთი. ოპა, უკვე შემიძლია, მაგრამ ჯერ არ დავქრავთო. ო ბიჭო, ჯოხები როგორ დავქრავთო, მაგრამ აგე. 1 2. აჰა, ამ ორით კიდე გავაკეთებ. 1 2. აჰა, მშვენიერ. ძალიანაც კარგი. მე ახლა აქ არ ჩამომაღამდება. მზე სად არის? ცოტა ხანში დაღამდება, იქამდე მოვასწრებ კაცო. აუ ბიჭო, ძალიან ცუდია რომ ეს სამყარო წამეშლება, ნეტა რატომ მეშლება? უნდა დავასეივო, მაგრამ ვასეივებ და მაინც მეშლება და რატომ ეგ? დამიწერეთ კომენტარებში ვინმე თუ იცით. მიდი, იმედი მაქვს აქ. აუ ეგ მეშინია. ჩახდი. გადახდი, გადამოხდი რა. ოჩი. ოპა. აი ეგ ჩავთხართ. არაფერი არ მოხდება. ჩუმად იყავით. არაფერი არ. ამდენი ცალი რკინა გავჩითეთ. 6 ცალი, ძალიანაც კარგი, 10 რკინა უკვე გვაქვს. ჩესპლიტის მაგალითად. ჩესპლიტის უნდა 8 ცალი და 1 ცალი ხმლის. არა უშუალო რავი, სულ არაფერს ხო ჯობია მაინც. ცოტა მალე ადი რა. 2000 წლის შემდეგ. აჰა, ცვლის. კაროჩი, ბოდიშით. აქ დავასრულებთ ამ ვიდეოს. თუ არ წამეშლა სამყარო, რა თქმა უნდა, ვნახავ ხვალე და აბა კარგად.